და თქვენ ვერ წარმოიდგენთ როგორ ლამაზ კოხთა შუშპარა და მჩქეფარე საზოგადოებას უნდა შემოუძღვეს სცენაზე. მომზადეთ, მომზადეთ ხოთ. ძალიან გთხოვთ, მომზადეთ რა. აი ასე. ორი აქ, ორი აქ, ორი. აი, აქ მოდი. აი ასე. ეს არაჩეულებრივი საზოგადოება გახლავთ ბავშთა ვოკალური სტუდიიდან, რომელსაც ქვია მზიანეთი. ხელმძღვანელი გახლავთ მარიკა ლოლაც. შეასრულებენ გიული დარახველიძის სიმღერას ფიფქებო და ახლა კი გაგაცნობთ ამ სექსტეტის შემადგენლობას და შევხვდეთ ყველანი ქუხარი აპლოდისმენტები. გიორგი ჯანყარაშვილი, ნინუცა სეხნიაშვილი, გვანცა ქაჩლიშვილი, ანანო ხუმულავა, ანა ჩიკაშუა და სოფო თოდრია. ფიფქები. შესანიშნავი საზოგადოების დებიუტი იყო დღეს სცენაზე და თქვენი აპლოდისმენტების მიხედვით უნდა ვიგულისხმოთ, რომ დებიუტი შედგა. ვაშა მზიანეც, ბავშვებო, ხა თავისუფლები ხარ? შეასრულებს მარიკა ლოლაძის სიმღერას წვიმა და მღერის ნინი ხიფიანი. ეს აპლოდისმენტებს.
Bravo! Gwanza. Kutikos Shesachem, Moismet Simheras. Gwanza Kachlishvili. Gracias.